კვირას 28 ნოემბერს ყოვლადწმიდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში არქიმანდრიტმა პავლე ჭანტურიძემ სხვა სასულიერო პირებთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სასულიერო პირმა მრევლს ქადაგებით მიმართა და წირვაზე წაკითხული სახარება განმარტა. სახელითა, მამისათა, დაძისათა, დაწმინდისა, სულისათა, ჩვენ თან არს ღმერთი. დიდება და მადლობა უფას, მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. დღევანდელი წაკითხული სახარებიდან ჩვენ მოვისმინეთ შულის მეცნიერის ებრაელის შეკითხვა, რომელიც დაუსვა უფასა ჩვენსა იესო ქრისტეს. და ვინ არს მოყვას ჩემდა. ძველად ებრაელებს მხოლოდ საკუთარი შთამომავლნი და თვისტომნი უყვარდათ. დანარჩენი ხალხი კი ზულდათ და მიაჩნდათ მტრად. მაცხოვრებმა მათ გასანათლებლად ასეთი იგავით ქვა: ერთი ვინმე კაცი იერუსალიმიდან იერიქოს მიდიოდა, ანუ იგი იყო ებრაელი. გზაზე მას დაეცნენ ავაზაკები, გაძარცვეს, სემეს, დაჭრეს და ცოცხალ მკვდარი დააგდეს გზაზე. ამ დროს ჩამოიარა ერთმა ებრაელმა, მაგრამ მას ყურადღება არ მიაქცია და გვერდი აუარა. შემდეგ ჩამოიარა ლევიტელმა, ანუ ეკლესიის მსახურმა. არც მან მიაქცია ყურადღება და გვერდით აუარა. ბოლოს ჩამოიარა სამარიტელმა, ანუ უცხოტომელმა, ებრაელთაგან მოძულებულმა პიროვნება. და სწორედ ამ ადამიანს შეეცოდა იგი. შეუხვია წყლულები, დაასხა ზეთი და ღვინო, შესვა თავის ყარაულზე და მიიყვანა სასტუმროში. და სასტუმროს უფროს თხოვა, რომ მოეარა მისთვის თანხა გადაუხადა და ასევე უთხრა, რომ თუ კიდე რამეს დახარჯავ ზეთმეტსო, როცა დაბრუნდებიო, აგინაზღაურებო. შემდეგ მაცხოვარი ეკითხება ჟურის მეცნიერს, რომ ამ სამისგან ვის გონია შენ მისი მოყვასიო? რა თქმა უნდა, ვიცო, მიაქცია ყურადღებაო. ეს სწავლება თითოეულ ჩვენგანს ეხება, ჩვენს ხშირად ებრაელის მსგავსად ვეკითხებით საკუთარ თავს: ვინ არს მოყვას ჩემდა? და საზოგადოებას გავყოფთ ორ ნაწილად, და ერთი მიგვაჩნია მტრად და მეორე მოყვარეთ. და ვფიქრობთ და ვასრულებთ კიდევაც იმ გამონათქვამს: ტესტერობა აჩვენე და მოყვარეს მოყვრება ვარ. და უფალი გვეუბნე ვარ: გიყვარდეს მოყვასი შენი, გიყვარდეს მტერი შენი. ჩვენ ხედავთ, რომ სამწუხარო ჩვენ ერთში არ არის ერთობა, არ არის ერთმანეთის სიყვარული, არ არის ქრისტიანული ერთგულება. არადა ეს თვისებები რომ იყოს ჩვენ ერთში, ჩვენ ერთზე ბედნიერი ამ ქვეყანას არავინ არ იქნებოდა. არა, სამწუხაროდ ჩვენ ხშირად ვივიწყეთ უფლის დარიგებას, იმიტომ რომ ჩვენში არ არის ჭეშმარიტი სული ქრისტიანული. შეიძლება იკითხოს ვინმემ, რომ განა შეიძლება, რომ სხვა ადამიანი ისე გიყვარდეს, როგორც საკუთარი დედა, მამა, საკუთარი და-ძმა, მეგობარი. რა თქმა უნდა, შეიძლება. როდესაც ადამიანს გაქვს ჭეშმარიტი სიყვარული, გიყვარს როგორც ასევე ახლობლები, ასევე სხვა ადამიანის გიყვარს. იმიტომ რომ ჭეშმარიტი სიყვარულს აქვს ის თვისება, რომ ადამიანის გულიდან გასდევნის ყოველგვარ სიძულს, შურს, ბოროტებას, შეგაყვარებს სხვა ადამიანსაც. არიან ისეთი ადამიანები, რომელთაც გულში მთელი სოფლიო ეტევა, ანუ ყველა უყვარს. და არიან კიდევ ისეთი ადამიანები, რომელთა გულში ოჯახის წევრებიც კი ვერ ეტევიან. ეს მდგომარეობა, როგორც ასეთი პიროვნებისათვის, ასევე საზოგადოებისათვის არის საშიში. ამიგავს აქვს კიდევ მეორე მნიშვნელობა. მოწყალე სამარიტელი არის თვითონ უფალი ჩვენი იესო ქრისტე, ხოლო დაჭრელი და გზაზე დაგდებული ადამიანი მთელი კაცობრიობა. მდგომარეობა კაცობრიობისა მაცხოვრის მოსვლამდე იყო მსგავსი სწორედ ამ ადამიანისა, რომელიც ავაზაკებმა შეიპყრეს, სემეს, გაძარცვეს და გზაზე დააგდეს ცოცხალ მკვდარი. ანუ ესე იგი, მაცხოვრის მოსვლამდე კაცობრიობა იყო ავაზაკების ხელში. ეს ავაზაკები კიდევ ნიშნავს ეშმაკებს. ეშმაკების ხელში იყო კაცობრიობა, ეშმაკებს ყავდათ კაცობრიობა დატყვევებული ცოდების მიერ. და აი სწორედ ამ დროს
მოვიდა უფალი ჩვენი იესო ქრისტე და დაინახა საშილი მდგომარეობა კაცობრიობისა. არ შეშინებულა, უკანარ და უხევია. იცოდა, რომ მას ეს გზა გოლგოთამდე მიიყვანდა. მივიდა დავრდომილთან, შეუხვია წყრულები, დაასხა ზეთი სიტყვისა და ნუგეშინის სემისა, რათა დაელბო მისი წყრულები. შემდეგ დაასხა ღვინო თავის ქადაგებისა, რომ განემტკიცებინა დაგონებული და დასუსტებული ცოდათაგან მისი ღული. ეს გვიყო ჩვენ მოწყალე სამარიტელმა, მოვიდა ჩვენ და გასანათლებდა და განსაკუნებლად. და მაშინ შეგვიწყალა, როდესაც ჩვენ არ ვიყავით მისი ღირსნი. მან ძალიან კარგად იცოდა, ხედავდა, რომ ეს გზა მიყვანდა ჯურამდე, წამებამდე, შეურაცხყოფამდე. მაგრამ თავისი სიყვარულისათვის, თავისი მოწყალებისათვის მაინც დადგა ამ გზაზე. ჩვენ უფალმა მაშინ შეგვიწყალა, როდესაც ჩვენ ვიყავით მისი მტრები და მისი მოძულენი. აი, ასეთი სიყვარული აქვს უფალს ადამიანებისადმი. და რას მოითხოვს ყოველივე ამის სანაცვლოდ ჩვენგან უფალი? უფალი მოითხოვს იმას, რომ იყვარებოდეთ ურთიერთას, ჰქონდეთ ერთობა. და ამას მოითხოვს არა საკუთარი თავისათვის, არამედ ისევ და ისევ ჩვენი ბედნიერებისათვის. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ხშირად გვავიწყდება მისი სწავლება, მისი დარიგება, მისი მცნებები. და ხშირად ვტრობთ ერთმანეთს, ხშირად ვაწუხებთ ერთი მეორეს. ღმერთმა მოგცეს ძალა მთლიანერს ერთობისა, ერთმანეთის სიყვარულისა, და ღმერთმა მოგცეს იმისი ძალა, რომ ჩვენი ცხოვრება იყოს მიმსგავსებული მოწყალე სამარიტელს, რამე თუ მოწყალებით გადაურჩენ სულს. დიდება და მადლობა უფალს დაიწყო შობის მარხვა დღეს, გილოცავთ. ღმერთმა მოგმადლოს მარხვა სინანულისა და შობა სიხარულისა. ღმერთმა ბედნიერი შობა ახალი წელი გაგითვენო თქვენ და სრულიად საქართველოს და გფარავდეთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა. ჩვენთან არის ღმერთი.